მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენ წინაშე ვარ მე, ჩემი დასტებით, ასე ვთქვათ, ტაროებით. Და მინდა ერთი ორიოდე სიტყვა გითხრათ ტარო ზელანდზე, ზელანდის ტარო ვარიანტთა სივრცეზე. აი, გადავხედე გამოხმაურებებს, კომენტარებს. Da, ცოტა არ იყოს არა იმედგაცრუებული არა, მაგრამ მეგონა რომ უფრო გაუგებდით ამ დასტას, ამ ტაროს. Ან შეიძლება მე ვერ მოგაწოდეთ ინფორმაცია. Იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დასტაა. Ეს გვთავაზობთ, ეს დასტა გვთავაზობთ ჩვენ იმ ვარიანტებს, რა ვარიანტითაც, რა გზითაც უნდა ვიაროთ ამა თუ იმ სიტუაციაში, გესმით? Ანუ ბედის ხაზი, რასაც გვთავაზობს. Კარგით, მე ასეთ გამოკითხვას ჩავატარებ. Ასეთ გამოკითხვას ჩავატარებ და ყველა დასტაზე მექნება აი ესეთი თქვენი გამოკითხვა და თქვენ დაწერეთ კომენტარები, რომელი დასტა გირჩევნიათ. Იქ იქნება ჩამონათვალში ოშოძენ ტარო, ტარო ზელანდი ვარიანტა სივრცე, აი ეს კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი, აგრეთვე აი ეს წრიული ტარო, რომელიც გვიჩვენებს დროებს და პერიოდებს, სად არის წარმატება თუ წარუმატებლობა, წყალქვეშა დინებები და გამოწვევები. კიდევ მაქვს შავი და წითელი ბრილიანტები სპეციალურად შეყვარებულებისთვის. ტაროს ვშლი ხოლმე აგრეთვე ჩვეულებრივი კლასიკური პოკერის კარტითაც. Ai ეს დასტა, ai ეს ლურჯი და წითელი, ai ეს წითელი და ლურჯი და ჩვენი ლენორმანი, რა თქმა უნდა, განუმეორებელი ჩვენი ლენორმანი, შეუდარებელი. Და ai ამ დასტებზე მინდა რომ თქვენი გამოკითხვა ჩავატარო თქვენთან მიმართებაში გამოკითხვა მინდა ჩავატარო. Tu რომელ დასტას აძლევთ უპირატესობას, რომელი უფრო მოგწონთ, რომელი დასტით მოგწონთ უფრო საჯარო გაშლები და ასე შემდეგ. Მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რომელ დასტას მისცემდით უპირატესობას. Ესე იგი, დღეს მე დამჭირდება აი ეს, ან და შეიძლება იყოს ეს და წრიული ტარო. Კარგით, იყოს ეს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რა სახის ბედნიერებას უნდა შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში, ვინ ან რა აკავებს ამ ბედნიერებას? საინტერესოა ხო? Ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, თქვენ გაფრთხილებული იქნებით ამ ინფორმაციით, ანუ შეიარაღებული. დავიწყოთ. არა, პოკერი არ მინდა, აი ამას ავიღებ. კლასიკური ტარო მირჩევნია, იმიტომ რომ ესეც კლასიკურია, წრიული ტარო, აი ესეც. Უბრალოდ მრგვალია და დამატებითი მნიშვნელობები აქვს. უკაცრავად თუ დიდი დრო წავიღე აი ამ გადადება გადმოდებაში დასტების, ეხლა ვი დავიწყებ საჯარო გაშლას. ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით: რა სახის ბედნიერებას უნდა შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში, ვინ ან რა უშლის ხელს თქვენ ბედნიერების შემოსვლას, თქვენ ბედნიერების შემოსვლას? სქემა გაიშლება ხუთ პოზიციად. პირველი: თქვენ. მეორე: თქვენი წუხილი, თქვენი სურვილი. თქვენი წუხილი და თქვენი სურვილი, რაზე წუხართ, რა არის თქვენი სურვილი ახლა? მესამე: თქვენი აქტივობა, იყოთ უფრო ბედნიერი, როგორ ხედავს ამას? რამდენად აქტიური ხართ, რამდენად გაქვთ ბრძოლის უნარი? მესამე: რა ან ვინ გიშლით ხელს, იყოთ ბედნიერი?
მეხუთე დაროს რჩევა. ესე. დაროს რჩევა. ეხლა ნახოთ, შევხედოთ რა ხდება. პირველი თქვენ. Რა ხდება აქ? როგორი ინფორმაცია წამოვიდა, ნახეთ. Tkven, ehla, vins me miqurebt. Ai, icit ra ari, zogjer iseti informatsia modis kholme, rom michteba aseti azri, rogorc ekimtan ar miva jamteli adamiani, kho? Ise, ehla, tkven vins miqurebt, nu, vegatsas ragatsa problema aks, qvelas. Qvelas ragatsa tsukhili aks, ragatsa problema aks, ori ise, rashi unda dakjirdet taro, chemu kargebo, kho? Taro ise ristvis unda dakjirdet, tsu ragatsa ar gvainteresebs misgan rom gavigot. Tkven, nachet, rogor mtsukharebashi khart, rogor fikrebshi khart, ra ikneba, rogor ikneba, raton var ase da rodis gamoval am mdgomareobidan, es sheileba ekhebodes jamtelobas, sheileba ekhebodes finansur mdgomareobas, sheileba ekhebodes pirad urtiertobas, ai eseti mdgomareoba, nachet. Ვნახოთ ახლა მე აქვე შევეკითხები წრიული ტაროს. აი თქვენ როგორ გხედავთ წრიული ტარო? აბა ვნახოთ ერთი. რას გირჩევთ? რა უნდა როგორ უნდა მოიქცეთ? Რა გამოწვევებს გიგზავნით სამყარო? Რასაც თქვენ ვერ ხედავთ, ვერ გზნობთ? Მინიშნებებს არ აქცევთ ყურადღებას? Ვნახოთ აქ ჩანს ღვთისმფარველობა. ღვთისმფარველობა იცით რა არის? Წარსულში თითქოს უფრო გიწყობდათ ხელს, მაგრამ რა მოხდა მერე რაღაცა შეასაქმე, გადაუხვიეთ გზიდან, გზიდან გადახვევა ჩანს. წარსულში თითქოს ხელი შეწყობა ჩანს, თითქოს ღვთისმადლიც უფრო მეტი ჩანს. Magram etqoba tkven ragatsa gakvetili ver chaabaret. Movida tsarmateba, magram es tsarmateba tkvianurat ver gamoiqenet. Ki, navdvilat. Mokhta ragats, martsxi, dagamartsxat tkvenam ertgvarma bedinierebam, ertgvarma tsarmatebam, ratom itsit, tkvenis sikharuli. Ese igi ramnendats samqaros uqars tsonastsoroba, ai iseti Zalata este regina, cartulat, ocros șualeti, ho, tkven verdai girete, ocros șualeti. Gada i haret, tkven siharul și de bednire, bași, zalien pliuse biscen zahvedit, ho, pliuse biscen zahvedit, da, ehla, iseti periodica, tkven, roca, sam arom moindoma, tkveni, gaz oreba, isev, ai am, ocros șualetse. Magram imdenat, gada hrili, pliuse biscen, arsul și ai am, tkveni siharul iscamo, rom, Inerțit, tu când gada de hart, tu când minuse biscan. Minuse și hart. Aia cât gen hart. Ehlav nahotaba, a minuse bidan, isev da stabilureba, okroșualice, sadaris es, okroșualice, okroșualice, certili, sadaris, kventvis, abam nahot, isev șevegit hot, treut aros. Ехла მე თქვენ გაჩვენებთ აი ამ არკანს. Ეს პიროვნება თუ თქვენ თვითონვე უშვებთ ამ ენერგიას, თქვენი ფიქრებით, იმიტომ რომ ფიქრებში დაზრუნებაში ძალიან ბევრი ენერგია იხარჯება. Ეს თქვენ ხართ, რომელიც ფიტავს თავის თავს ენერგიებით, ენერგიებისგან. თქვენ ხართ, თქვენი ფიქრები, თქვენი აზროვნება, თქვენი ნერვიულობა გართმევთ ენერგიას. Tu შეიძლება პიროვნებაც იყოს, ვინმე პიროვნება, რომელიც თქვენ გართმევთ ენერგიას. Ენერგოვამპირი. Შეიძლება იყოს სხვა პიროვნება თქვენს მიმართ ენერგოვამპირი, ან შეიძლება საკუთარი თავის მიმართ იყოს თქვენ ენერგოვამპირი და აი ამ ფიქრებით, აი ამ უარყოფითი ნეგატიური ფიქრებით თქვენ ხარჯავდეთ აი ამ ენერგიებს და უშვებდეთ გარეთ. Შეიძლება. Ეხლა თქვენ თვითონ იფიქრეთ, ეხლა ვიზია ეს საუბარი. Აბა ვნახოთ შემდეგ. Შემდეგ ისევ პირველ არგანზე ვტრიალებს, ხათაშორი ჯერ არ გადავსულარ. Თქვენ როგორ გხედავთ თქვენ წრიული არკანი, წრიული ტარო? წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებები ჩანს აქ.
Ki batono, tkven tu ar gamokhvedit, ai am pikrebidan, ai am situatsiidan, ai am stagnatsiidan, gadaqarbebuli pikrebidan. An vinmes kitkhet, rogor unda moiktset, an sulats daros informatsia miiget, rogor tkventvis shvela da gzamqlevi, ase vtkvat. Ragatsa kho unda miigot, aba ristvis mismet, kho ragatsa kho unda gamoiqenot tskhovrebashi. Tundats მინიშნებების სახით. Აი ახლა შეიძლება ეს ჩემი აი ტაროს ინფორმაცია იყოს ზუსტად ის მინიშნება თქვენთვის. გამოიყენეთ ეს ყველაფერი. აქ ჩანს წყალქვეშა დინებები, რომ ესე იგი როგორ არის აღმართს გაჭირვებულს აღმართ არა როგორ არის ხვა გაჭირვებულს აღმართში მიეწიაო თუ რაღაცა ესეთი ის არის. აი ზუსტად ისეთი სიტუაცია. წყალქვეშა დინებები. Თქვენ ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. Იმიტომ რომ უშლით ხელს თქვენი აზროვნებით, თქვენი ნეგატიური აზროვნებით. Მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენი აზროვნება რომ შეიცვალოთ, აი რომ შეცვალოთ ეს თქვენი მიდგომა რაღაცა საკითხების მიმართ, აი ეს ნეგატივი რომ შეცვალოთ ოთხიანის ხმლებია, ხო? ოთხიანის ხმლები რომ შეცვალოთ, მაგალითად ოთხიანის კვერთხებით, იქნება სულ სხვა სიტუაცია. იქნება სულ სხვა სიტუაცია. Ანუ პოზიტივით რომ შეცვალოთ თქვენი აზროვნება. ვნახოთ აბა რა მოხდება. Ჩემო კარგო, გამოდიხართ ამ кошმარიდან, დამთავრდება ეს ყველაფერი ძალიან მალე. ფაქტიურად წარსულში გადადის უკვე, ნახეთ. წარსულში გადადის თქვენი кошმარიდან, кошმარული სიზმარი, ეგრეთ წოდებული წარსული თქვენი. იმიტომ რომ მარცხნივ არი მიდეთი ძამი, აი მარცხნივ არი, ნახეთ, გადახრილი. Ხოდა თქვენ გელოდებათ მშვენიერი მომავალი, მშვენიერი მშვიდობიანი მომავალი. აბა ვნახოთ, შევხედოთ როგორი მომავალი იქნება ეს. Ну, раз визавт ეხლა, მთავრდება რაღაც ისეთი, რომელიც გულს გადგენთ, მაგრამ სამაგიეროდ როგორც იქნა მთავრდება და გადადის царსულში. მეორეზე გადავიდეთ, მოდით ეხლა და ისევ დავუბრუნდები ამას. Რაღაცა მთავრდება. რაზედაც ძალიან ნერვიულობთ. თქვენი წუხილი, თქვენი სურვილი. ნახოთ, თქვენი წუხილი და თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი არის, რომ გამოყვიდეთ ამ სიტუაციაში და ცოტა არ იყოს ჩანს თითქოს გზა. გზაზე წასვლა არის თქვენი სურვილი, რომ გაეცალოთ აქაურობას რამენაირად და ჩანს სურვილების ასრულება, მიზნების მიღწევა. Რაღაცა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. სამიანის კვერთხები ამოვიდა, ახალი კარგის დაწყება. აკი გამოსცა კიდევაც წეღან, გამოსცა кошმარიდან გამოსვლა და ახალი ეტაპის დაწყება თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ აბა როდის იქნება ეს, როდის დადგება ეს ახალი და კარგი ამბავი, ნახოთ. გზასთან დაკავშირებული სიახლე. Gzasan dakavshirebuli siakhle, rogor khedavs, aba vnakhot. Gzasan dakavshirebuli siakhle chans. Mi ar vitsi tken sadapirebt tsasvas, magram gza, romelsats tken gegmavt, momavlidan modis da gazlierebuli chankhart. Gazlierebuli, ai momavlidan is marjvini veqo gadakhrili da eseve gachvenit. Marjvinidan modis da მოგიტანთ, ფაქტიურად იმპერატორი ამოვიდა. ეს არის სიძლიერე. თუ კარიერაზე ვსაუბრობთ, ანუ კარიერულად გაძლიერებული ჩანხართ, ფინანსურად გაძლიერებული ჩანხართ, ნებისმიერ საკითხში გაძლიერებული ჩანხართ და ეს ამოვიდა აი ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენი სურვილი. Შემდეგ მესამე, თქვენი აქტივობა იყოთ უფრო ბედნიერი. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს აქტივობას, რომ იყოთ უფრო ბედნიერი. კი ბატონო, აქაც გამოჩნდა, რომ ახალი პერიოდი იწყება, რომ სამყარო ყველა კარს ჩვენ არასოდეს არ გვიკეთავს. რაღაც გამოსავალს გვიტოვებს, ერთ კარს მაინც დაგვიტოვებს ღიას, რომ აი იმ გზით გამოვწვრეთ, ასე ვთქვათ, აი იმ გაჭირვებიდან, ამ განსაცდელიდან და ვუშველოთ ჩვენს თავს. აქ მთავრდება ერთი მტკივნეული პერიოდი, რაც უკვე არაერთხელ გამოჩნდა აქ და ვნახოთ აბა რა იწყება თქვენ ცხოვრებაში.
Raiți căbat cu înșorba și mămauli de modis uzar mazare și harule. Visați bau și scola gândat. Mas bau și șeieține pe mămaval și visați armate bismihțeva unde an igive aia crugamusta gza. Visați gzazeți asla unde așelba emigrația ți o șelba mugza urba iubos. Mas didi si harule moelis. Ai sav se căznobe pe magram ghidev geune pe dacă stai aici iret ocroșoale tizalien, tkvenchan hart pirone pe romelmați, zalien didi si harule ițis. Da zalien magali doze bit ca muhatavs aiam bedinierebas. Gați o nasortit. Gați o nasortit. Tkvench jobs rom. Madlireba gamot kvat samparos mimart da iam căznobit aglivsot. Vidre aim si harule tro aime vim sahure pamas dar a bedinieri varda, mesquaze bedinieri varda, me mi vahci iamas da si șemdec. Ara, esi ara. Ubrod samparos mimart gamohatet zalien. Ძალიან დიდი მადლიერება მიდით ტაძარში გულწრფელად გამოხატეთ მადლიერება და წარმოთქვით ეს სიტყვები რომ სამყარო ზრუნავს ჩემზე თქვენზე ანუ რომ სამყარო ზრუნავს ჩემზე რომ მე მიყვარს ჩემი მფარველი ანგელოზები მე მიყვარს სამყარო მე მიყვარს ჩემი ზეციური მფარველი ანგელოზები ჩემი ზეციური მასწავლებლები და ასე შემდეგ სამყაროს მიაწვდინეთ ხმა რომ თქვენ ხართ მადლიერი იმით რაც რასაც იმ რაცაც ის იჩენს თქვენს მიმართ. აი ესეთი მომავალი გელოდებათ, აქ ჩანს მზე ფაქტიურად ეს არის 19 არკანი და თასების ტუზი. ეს არის იმდენად გამარჯვებ, აი როგორ იცით, გამარჯვებით მოპოვებული ძალიან დიდი ემოციების სისავსე. იმდენად დიდი ემოციები რომ გადმოდის კიდევაც აი ამ თასიდან და ამიტომ გეუბნებით რომ წონასწორობა შეინარჩუნოთ. გესმით, წონა ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ სამყაროს უყვარს წონასწორობას, წონასწორობის ოქროს შუალედის დაკავება. შუაში უნდა იყოთ, ოქროს შუალედში, გესმით. Თუ გადააჭარბებთ პლუსისკენ, მაშინ ყველანაირად ეცდება სამყარო რომ თქვენ ისევ გაგაწონასწოროთ აი ამაში, მაგრამ რაც უფრო აქეთ იქნებით გადახრილი, ხო? აი წარმოიდგინეთ ამპლიტუდა. რაც უფრო აქეთ იქნებით გადახრილი, უფრო აქეთ წახვალთ. ამიტომ გეუბნებით დიდი გონიერებით მიიღეთ აი ეს წარმატება, რომ თქვენ არ მოგიწიოთ მე მინუსებში გადასვლა მომავალში. მიიღეთ ეს ძალიან ისე გაწონასწორებულად და ჰარმონიზირებულად. შემდეგ მეოთხე რა ან ვინ გიშლით ხელს იყოთ ბედნიერი. რა ან ვინ გიშლით ხელს იყოთ ბედნიერი. Თითქოს აქ ჩანს მესამე პირი, მაგრამ ეს არის თქვენ წარმოიდგინეთ ხანდაზმული ადამიანია, რომელიც გაიგოისტებულია თავისი ასაკით, თავისი სიბერით და მოდით მივუტევოთ, ხო? ხანდაზმული ადამიანი, ნუ უმრავლესობა ოჯახებშია, ხო? ბებიები, ბაბუები, დედამთილები, მამამთილები, მივუტევოთ მათ, შევიყაროთ, მოვეხვიოთ. კი, მესმის ახლა რასაც თქვენ ამბობთ, რომ ეგღა გაკლიათ, რომ მოეფეროთ. იცით რა არის? თუ ჩვენ ბოღმისგან გამთავისუფლდებით, ჩათვალეთ, რომ თქვენი სული განკურნებულია. იმიტომ რომ ბოღმა ანადგურებს ადამიანს. ჩვენც დავბერდებით და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ისე მოგვიდგინენ ახალგაზრდები, როგორც დაუშვათ თქვენ ფიქრობთ თქვენს აი ხანდაზმულზე, რომელიც ოჯახში გავთ, ხო? ხანდაზმული, რომელსაც აკლია სითბო, რომელსაც აკლია სიყვარული, რომელსაც აკლია თქვენგან ყურადღება. რა იქნება, რომ დაუშვათ მოხუცებს უგურ უყვართ სითბო, ხო? აი რაღაცა ტკბილი მარმელადი, შოკოლადი რაღაცა, რომ ერთხელ უყიდოთ ბამბანერკა და მიართვათ. იცით, როგორ გაიხარდება? იცით, როგორ დაუთფობს გულს? წინააღმდეგ შემთხვევაში ნახეთ რა მოხდება, თუ თქვენ ასე გააგრძელებთ ხანდაზმულების მიმართ აი ესეთ მიდგომას, თუ არ შეიცვლით თქვენს მიდგომას, წამოვა მისგან უარყოფითი ენერგიები. Და არა მარტო ხანდაზმულისგან, საერთოდ შურიანი, უარყოფითი ენერგიებით დამუხტული ადამიანები ყოველთვის გვეგზავნიან ჩვენ ენერგიებს. ამიტომ ვიყოთ თბილები, ვიყოთ უფრო მოსიყვარულები, რომ აი ასეთ ადამიანებს ჩავუხშოთ ეს გრძნობა, ხო? აჯობია, ჩავუხშოთ ეს გრძნობა და გაუკვირდებათ, პირდაპირ გაუკვირდებათ, რომ მე ნახე, აი ესე ვფიქრობდი მასე და ის კიდე როგორი კეთილია ჩემს მიმართ და შერცხვებათ. Და
ისინიც მოინდომებენ, რომ ისეთივე კეთილები იყვნენ, როგორც თქვენ. Უკვე აქ უკვე შური გაქრება, აღარ იქნება შური და ბოროტება. Ყველაზე კარგი მეგობარი და ერთგული მეგობარი ცით ვინ არის, რომ დაიმეგობრო მტერი. დაიმეგობრე მტერი და დარწმუნდები, რომ ის შესანიშნავი მეგობარი იქნება და დაგიცავს სხვა მტრებისგან. Დამიჯერეთ, გამოსცადეთ თუ გინდათ. Შემდეგ მეხუთე ტაროს რჩევა, რას გეჩვით? Ტაროს რჩევა, რა თქმა უნდა, აქტივობა. Აქტივობას ითხოვს ტარო თქვენგან. Აი ნახეთ, ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა, ჩანს ასეთი სტაგნაცია, ფიქრები, დეპრესია, სტრესი და ასე შემდეგ და რას ითხოვს თქვენგან ტარო? Ითხოვს აქტიურობას, რომ ადგეთ, იმოძრაოთ, იბრძოლოთ თქვენი მიზნის მისაღწევად. Წინამდებარე შემთხვევაში არაფერი არ გამოვა. Бизнес მისაღწევად იბრძოლოთ, რომელსაც ნახეთ, აბსოლუტურად მიღწევადია თქვენი მიზანი. Თითქმის ყველა კვერთხი არის აყვავებული, ყველა კვერთხი არის შეფოთლილი. Აი ნახეთ, ეს კი ნიშნავს იმას, რომ თქვენი მიზნები, ბიზნეს განხორციელების პერსპექტივა არის დიდი. Და აქვე კიდევ ერთი გაფრთხილება, ტაროს რჩევა და გაფრთხილება. Бизнес მიღწევის დროს არ დაგავიწყდეთ გაწონასწორებულობა, ჰარმონიზირება საკუთარი თავის. Აგრეთვე წინ იყურეთ სადგამთ ნაბიჯს, ხო? აი ესეც გათვალეთ. ნაბიჯებს სადგამთ. კი, გასაგებია, მიზანი გაქვთ მისაღწევი. Მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ დაუშვათ გადათელოთ ბევრი რამე თქვენ ბიზნეს მისაღწევად. გადაუაროთ ვიღაცებს, გადათელოთ მცენარეები, ასე ვთქვათ რა, ესე მეტაფორულად ვიძახი. გაითვალისწინეთ, რომ საკუთარი ბედნიერების მიღწევა სხვის უბედურებაზე უბრალოდ არ არის მორალური. არ არის ეს ნორმალური და ადამიანური საქციელი. ამიტომ ყოველთვის გააცნობიერეთ ეს. შეინარჩუნეთ ჰარმონიზირება, შეინარჩუნეთ წონასწორობა და მიზნის მიღწევის დროს გაითვალისწინეთ, რომ სად დგამთ ფეხს. თქვენი მომდევნო ნაბიჯი სად იქნება? გესმით? Შეიძლება იმდენად გქონდეთ აი სურვილით დაბურული გონება, რომ ოღონდაც მივახციოთ ჩემს სურვილს, ოღონდაც მივახციოთ ჩემს სურვილს, რომ აი ვერ შეამჩნიოთ რაღაცა დაბრკოლება, ბარიერი. აი ეს არ გაგებაროთ, ბარიერი არ გაგებაროთ. მოკლედ აი ესეთი რჩევები ქონდა იყო ტაროდან. გაითვალისწინეთ, შემოკარგებო, ეს რჩევები, მეგონი, ყველაფერი კარგი რჩევა იყო და სასარგებლო იყო თქვენთვის. Მე ესე ვფიქრობ. Თქვენი სულიერი განვითარებისთვის მშვენიერი ინფორმაციები ამოვიდა. Გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ. დაალაიქეთ ქვემოთ, დააწკაპეთ მოწონებაზე. Თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატვა. Am შვენიერი ინფორმაციის საპასუხოდ თქვენი ლაიქები აუცილებელი თქვენი ლაიქები აუცილებელია ტაროსთვის, რომ უკეთესად და ზუსტად იმუშაოს და ჩემთვის ამოტივაციოდ, რომ ყოველ დღე თქვენს წინაშე წარმოდგე ასე სხვადასხვა დასტებით. Და რა თქმა უნდა, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გაწყობთ, რომელი აპლიკაციაც გინდათ, რომელიც გაწყობთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენ იქნებით შემკითხველი, უშუალოდ შეკითხოს დაუსვათ ტაროს. აი ესე მუშაობს ტარო პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. ბედნიერი დღე თქვენ. მომავალ შეხვედრაზე.